Საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტზე ქვეყნის მთავარი ფინანსური დოკუმენტის კორექტირებულ ვერსიასთან დაკავშირებით შემაჯამებელი მოსმენა გაიმართა. ახლა ბიუჯეტის პროექტი დასამტკიცებლად პლენარულ სესიაზე უნდა გავიდეს. Მთავრობამ პარლამენტს 1,74 მილიონით გაზრდილი ბიუჯეტის პროექტი წარუდგინა. Დოკუმენტში ხარჯები 19,5 მილიარდი ლარი იქნება. Საგადასახადო შემოსავლები პირვანდელ გეგმასთან შედარებით 720 მილიონი ლარით გაიზრდება, ხოლო დეფიციტი 7,5%-დან 6,9%-ამდე მცირდება. 600 მილიონი ლარით იზრდება ჯანდაცვის სამინისტროს ხარჯები, 36 მილიონით ეკონომიკის სამინისტროს დაფინანსება. Მათ შორის 50 მილიონიანი ზრდაა მეწარმეობის განვითარების პროგრამაში, ხოლო ტურიზმის ხელშეწყობის დაფინანსება 17,7 მილიონს მიაღწევს. მარიამ ვაჩნაძე ესწრებოდა შემაჯამებელ მოსმენას, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. მარიამ, როგორია დეპუტატების პოზიცია კორექტირებულ ვერსიასთან დაკავშირებით? Ბიუჯეტის კორექტირებულ ვერსიასთან დაკავშირებით ხდომა ახლაც მიმდინარეობს საკანონმდებლო ორგანოში. Ამ შემთხვევაში უკვე პასუხებს ცემენ როგორც ფინანსთა მინისტრის მოადგილე, აგრეთვე შესაბამისი სამინისტროების წარმომადგენლები, რომელთა დაფინანსებაც იზრდება შეცვლილი ბიუჯეტის თანახმად. Დეპუტატების კითხვებს, დეპუტატების კითხვები დაისვა როგორც ოპოზიციიდან, აგრეთვე უმრავლესობიდან. ოპოზიციონერმა მხოლოდ ორმა დეპუტატმა დაუსვა ფინანსთა მინისტრის მოადგილეს ბიუჯეტთან დაკავშირებით კითხვები. ესენი იყვნენ გირჩის წარმომადგენელი ალექსანდრე რაფუიაშვილი და აგრეთვე ნაციონალურ მოძრაობის წარმომადგენელი რომან გოცირიძე. Ალექსანდრე რაქუიაშვილს აინტერესებდა, რატომ იზრდება 54 მილიონით პროგრამა აწარმოეს საქართველოში დაფინანსება, მაშინ როდესაც მისი თქმით ეს არის არაეფექტური პროგრამა და მის მიერ დაფინანსებული სტარტაპების უმრავლესობა ვეღარ აგრძელებს შემდეგ საქმიანობას. Უფრო მწვავე იყო რომან გოცირიძის მიერ დასმული კითხვები, ის არამარტო კითხვის დასმით შემოიფარგლა, არამედ შეაფასა კიდეც ბიუჯეტში შეტანილი ცვლილებები და მანამ ბიუჯეტს უწოდა თაღლითური. Მან თქვა, რომ დეკემბერში ძალიან კარგად იცოდნენ ფინანსთა სამინისტროს და აგრეთვე მთავრობის წარმომადგენლებმა ის სხვები, რაზეც დღეს საუბრობენ და რომან გოცირიძემ თქვა, რომ მაშინ უბრალოდ ფინანსთა სამინისტრომ დამალა თანხები, რათა უკვე შემდეგ ის წინასაარჩევნოდ გამოეყენებინა. ძირითადი კითხვები რომან გოცირიძის ეხებოდა იმას, თუ რატომ არ იცოდნენ წინასწარ ფინანსთა სამინისტროში, რომ გაიზრდებოდა ეროვნული ბანკის განმისაღები დივიდენდები, აგრეთვე რატომ არ იცოდნენ წინასწარ ის, თუ რამდენი ჰქონდა სესხით სახით ელექტროსისტემას სახელმწიფოს მიმართ, რომელსაც მას მიმდინარე წელს დაუბრუნებდა. აწარმოეს საქართველოში. ეს არის ორგანიზაცია, რომელიც მილიონებს ხარჯავს არაეფექტიან ბიზნესზე. მაგალითისთვის, რამდენიმე 1000 კომპანიიდან, რომელიც ასეთვის დაფინანსებულია, როცა აწარმოეს საქართველო თავისე თქვა აუდიტივით გააკეთა, არ ჩოლიყო ხოლმე 85 იყო ისეთი, რომელიც თქვა შემოწმებადი მაინც იყო და აი დანარჩენი საწავი და არავინ არ იცის, არ მოიძებნებოდა ის ადამიანები, ვისაც მაგათ 50 მილიონი რომ მივცეთ, უფრო მეტ სარგებელს მიუტანდათ. მცირე გრანტები რაც არის დაახლოებით 15-30000 ლარამდე, ამ პროგრამის ეფექტურობაზე შეიძლება ვისაუბროთ. საკრედიტო საგარანტიო სქემა რაც ამუშავდა, ფიქრობ რომ ერთ-ერთი სწორი და წარმატებული პროექტია და მეორე მიმართულება რაც ცესხის სუბსიდირება ბაგ, არა თუ 85 აქ მე არ მახსენდება, შეიძლება ერთი ან ორი შემთხვევა იყოს, სადაც საწარმო რომელიც ამ პროგრამით ისარგებლა და ეგრეთ წოდებულ გათეფოლტებული იყოს და უარყოფითი შედეგები ქონოდეს. თქვენ ამბობთ, რომ თურმე თქვენ გაგიჩნდათ 40 მილიონი ლარი საქართველოს ეროვნული ბანკის დამატებითი გადახდილი დივიდენდი. ეროვნულმა ბანკმაც გიპასუხოს. 100 მილიონი იყო ჩადებული დივიდენდი, ვინაიდან ეროვნულმა ბანკმა იცოდა თავისი წლიური ბალანსით რა რაოდენობის შემოსავალი მიიღო, მოგება. ეს დეკემბერში. ხო. როდესაც ბიუჯეტს ადგენდი და ან ეროვნულმა ბანკმა რა პროგნოზის გაკეთება არის ის? Ну თუ არ იცოდით რომ ელექტროსისტემა სესხი აქვს თქვენთვის დასაბუნებელი, საპროცენტო შემოსავალი რომ გაიზრდება 70 მილიონი ლარით ბიუჯეტის შედგენის დროს არ იცოდით? 200 მილიონი პრივატიზაცია. თურმე თქვენ 5 დღის წინ არ იცოდით და ეხლა გაიგეთო 200 მილიონით მეტი ფული შემოგივათ? ერთთვის წინაც უბრალოდ არ, ორთვის წინ დაახლოებით უბრალოდ არ ვიცოდით რატან ხა იქნებოდა, რაც ეროვნული ბანკიდან მივიღებდით. ხო, ეს არ არის, ჭირდება აუდიტის შეფასება, ჭირდება სხვა პროცედურები და ამის შემდეგ ხდება ცნობილი. ის რო წინსწრებით დაფარავდა ელექტროსისტემა მის ვალდებულებებს, ეს რა თქმა უნდა არ ქონდა ბიუჯეტში გათვალისწინებული. 480 მილიონი ლარის პრივატიზაცია უნდა გაკეთდეს. ამაზე ვიტყვით, რომ როგორ არ ვიცოდით წინასწარ, რომ წლის პირველ კვარტალში არა გასული წლის ნოემბერში პირველ კვარტალში გამოტანილი აუქციონები იშლებოდა, იმიტომ რომ მოსახლეობა კერძო სექტორს არ ქონდა მოლოდინი, რომ ამას შეისყიდით და შემდგომ იქნებოდა, ვინაიდან გაურკვევლობა იყო ეკონომიკაში რა მოხდებოდა. გაურკვევლობის დროს არავინ არ ცდილობს ფული ჩადოს აქტივების შეძენაში.
კორექტირებულ ბიუჯეტთან დაკავშირებით კითხვები ჰქონდათ უმრავლესობის წარმომადგენლებსაც, მათი ინტერესის ძირითადი საგანი იყო პრივატიზებისგან მისაღები თანხები, აგრეთვე ინფრასტრუქტურის სამინისტროსთვის გაზრდილი დაფინანსება, რომელიც არის გაზრდილი 90 მილიონით, თუმცა ძირითადი კითხვა ეხებოდა მაინც ჯანდაცვის სამინისტროსთვის გაზრდილ ხარჯებს, რომელიც არის 600 მილიონი, კითხვა ეხებოდა იმას, რამდენად ეფექტურად მართავს ჯანდაცვის სამინისტრო თითქმის 50%-ით გაზრდილ დაფინანსებას. Კარგი იქნებოდა და სამართლიანი იქნებოდა. Ყველას თავისი შეწონილი კოეფიციენტი ჩამოყალიბება შეიძლება ამის რომ ყველა მიიღოს პატარ-პატარა წვლილი ქვეყნიდან რეალიზებული პრივატული ობიექტებისა. Იმ რაიონს დაჩეს მაგაზე შეიძლება მიმჭიროთ. კი ბატონო, ანუ რაც იმ მუნიციპალიტეტში ქონება, იმის პრივატიზაცია უფრო მეტი წელი დარჩეს. Იმ დღეს არის მიწის სასოფლო მიწის შემთხვევაში 35 სახელმწიფოში მიდის 65 მუნიციპალიტეტში მიდის. Მაგაზე შეიძლება მიმჭიროთ და არასასოფლო 50-50-ზე მიდის და შეიძლება მაგაზე მჭირობა, მაგრამ მე უფრო სწორედ გონია განაწილება კი არა, უფრო მეტი მიწა გადავცე თუ მუნიციპალიტეტში და რამე განსაკუთრებული მნიშვნელობა არ აქვს სახელმწიფოსთვის საბოლოო ჯამში ამ მიწის არსებობას, მიწა გადავცე და კიდე გაყიდის კიდევაც და მეტად ეს უფრო სწორი მიდგომა იქნება. ეს 220 მილიონი რაც ინფრასტრუქტურის მიმართულებით ეხა ჩავდით. აქ თუ გაქვთ ჩაშლილი რას მოხმარდება, მათ შორის მუნიციპალური პროექტები. ეს არის რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდი და აქედან 120 მილიონია, რომელიც ინფორმული ნაწილდება და 10 მილიონი დამატებული ამისთვის, რომ რამე სტიქია ან რაღაცა რომ მოხდეს წლის განმავლობაში, ამისთვის გარკვეული რესურსები ჰქონდეს და დღესაც ახლა გუშინ მოვიდა თუ სწორად მახსოვს კახეთში რამდენიმე მუნიციპალიტეტში საკმაოდ დააზიანა ინფრასტრუქტურა და ამისთვის დახვიჭდება მსგავსი სახლების გამოყოფა. დანარჩენი მონიტორინგის ნაწილშიც ინფრასტრუქტურის სამინისტრო აქტიურად არის ჩართული. რამდენად თანმიმდევრული ვართ ამ მიმართულებით და როგორ ფიქრობთ, ეს თანხები გამოყოფილი 600 მილიონი იქნება საკმარისი იმისათვის, რომ არც ახლა რამდენად სწორი არ ამ მიმართულებით რომ კითხვასაც ვაღალებებთ, რომ ეს საკმარისი იქნება იმისათვის, რომ ეს დამთავრდეს ეს პანდემია, ან ყოველ შემთხვევაში ამ ნაწილში მაინც და მეორე გიორგი გაუძლებთ ეკონომიკა და სახელმწიფო ბიუჯეტი ამას. მაღალი საბიუჯეტო დეფიციტი მონეტარულ ფაქტორებთან ერთად იცის თქვენ რომ მთავარი მტერია მაკროეკონომიკური სტაბილურობის. მაინტერესებს როგორ უყურებს ფინანსთა სამინისტრო მის კიდევ უფრო შემცირების შესაძლებლობას. ყველაზე დიდი რისკი რა თქმა უნდა არის ისე ვაქცინაციის და ამაზე ბატონ ბადასაც ჰქონდა გარკვეული წინადადებები. ვიმსჯელოთ კიდევ ერთობლივად როგორ შეიძლება მეტი მოტივაცია გაუჭიროთ ჩვენ მოქალაქეებს, მის ჯანმრთელობაზე მეტი მოტივაცია რა უნდა იყოს, მაგრამ სამწუხაროდ მაინც ჭირდება კიდე დამატებითი რაღაცები, ამაზე შეიძლება ვიმსჯელოთ და ჩვენ თუ მივახცეთ ეს 60%-იან ნიშნულს მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს თანხები სრულად საკმარისი იქნება იმისთვის, რომ წლევანდელი წელი ჩავხუროთ ისე, რომ დამატების შეზღუდვები აღარ დაგჭირდეს და საბაზისო სცენარში დაგეგმილი პარამეტრები შესრულდა და ცოტა ოპტიმიستური სცენარისკენ გადაიხარა, მე ვფიქრობ სრულად შესაძლებელია 6.5%-ს ჩამოსცეთ დეფიციტის ნაწილში და გეზი გქონდეს 6%-ისკენ. კომიტეტებში განხილვის შემდეგ კორექტირებული ბიუჯეტი ახლა უკვე პლენარულ სხდომაზე პარლამენტის გადაიგზავნება დასამტკიცებლად. მადლობა პირდაპირ ეთერში მარიამ ვაჩნაძე საუბრობთ.